ჩვიდი რო ახალგაზრდა ვარ, ჩვიდი ვერ დასაოჯახებულები. ვერ ვოჯახდებით, იმიტომ რომ ვერც იცლი კაცი წასასვლელა და თან მეორე არის კიდე ის რო დაოჯახდე მაგალითად არავინ არ წამოვა აქ ქვევიდან ბარიდან რო წამოიყვანო ვიღაცა აქ მაცხოვრებელ ადამიანს წინდება და ქვევიდან არავინ არ წამოვა რო ოჯახი შექმნა კაცმა. თოვლი რომ მოდის რთული არის აქ ცხოვრება, გზაცეშვიათად იწმინდება ხოლმე. არ არის ელექტროენერგია, არც ინტერნეტი, ტელეფონიც არ იჭერს. სკოლა არის აქედან 14 კილომეტრში არის შუა ქოში. რო იყოს ინტერნეტი, ტელეფონი, ეგეთი რაღაცები, მაშინ შეიძლებოდა რომ წამოსულიყო ბარიდან და ოჯახი შეექმნა კაცსა. დღეს თუ ხვალე ეს პირობები და ისინი თუ არ იქნება, თუ არაფერი არ გაკეთდება, წავალ ალბათ ბარში და შევქმნი ოჯახს რა სხეთაში, მის აქციაში. ბავშვები აღარავინ არაჩნდება, რომ ოჯახები არ იქნება და ეს მოხუცები გარჩებიან, ეს მოხუცებიც თუ აღარ იქნებიან, ალბათ სოფლები დაიცლება უკვე ძალაუნებურად რა, აღარავინ არ დარჩება. დაიცალა მაგალითად ახადი, დაიცალა ხოშარაც დაცლილია, ზამთარში აღარავინ არ არჩება. თუ პირობები არ იქნება, ეს სხვა სოფლებიც დაიცლება.